ფრაქციების სეზონი გაიხსნა, ყველა თარიღი დაჯავშნილია და თუ რომელიმე პარტიას ჯერ არ დაუანონსებია, ვერ მოასწრო, პასუხი ერთია, ბოდიში დაგაგვიანდოთ სხვა დროს გამოიერთ. გარდა ამისა, თავი შეგვახსენა დავით არახამიამ და ცოტა ხანში გეტყვით, ამჯერად რატომ ვწყვეტია მას, რომ ქართველი ისევ ვწყვენია ხმათაშორის. მაგდა აღმოჩნდა, რომ რო გვეგონა, ვეღარაფერი გაგვაკვირვა და ბოლოს სერიაში ელენე ხოშკარიამ გაგვაკვირვა მას რუსეთთან მებრძოლის იმიჯით ვიცნობდით და აღმოჩნდა, რომ მთელი ეს წლები რუსულ ოჯახი. Ну, დავიწყოთ იმედის ექსკლუზივით, რა დოკუმენტები მოიპოვა ქრონიკამ. ისტორია ასეთია, გარკვეული პერიოდულობით ელენე ხოშკარიას მამის ანგარიშზე რუსეთიდან ირიცხებოდა მილიონობით რუბლი, მე მხოლოდ ბოლო 3-4 თვის განმავლობაში გადმორიცხულია რამდენიმე მილიონი. საერთო ჯამში ეს თანხა 140-დან 150 000 დოლარამდეა. თანხის ნაწილი არის ჩარიცხული სხვადასხვა რუსული თეატრი და ნაწილი კი რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის ანგარიშიდან. გარდა ამისა, ქრონიკამ ექსკლუზიურად მოიპოვა დოკუმენტი, რომელიც დასტურდება, რომ ხოშკარიას ოჯახმა უძრავი ქონება შეიძინა ბათუმში ამ თანხით. მაგდა, ფაქტები იმდენად მყარი იყო, რომ ელენე ხოშკარიამ უბრალოდ ვეღარც უარყო ეს ინფორმაცია. შესაბამისად დაადასტურა ამ თანხების არსებობა და გადმორიცხვა რუსეთიდან. თუმცა ასეთ დროს უბრალოდ ერთადერთი კითხვა რჩება, რომელიც მას იმედმა დაუსვა, უხერხულობას გრძნობს თუ არა, როდესაც მაშინ სხვებს ამუნათებდა, რაც მოძრაობაში ძალიან დაიბნენ. ხო, მანამდე უნდა გითხრათ, რომ ეს კადრები ასახავს, როგორ გაექცა იმედის ამ კითხვას ელენე ხოშტარია, როდესაც უხერხულობასთან დაკავშირებით აბა უსვამდა კითხვას ვარლამ ციკლაური. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, რაც მოძრაობაში უბრალოდ ვერ მოიფიქრეს ვერაფერი, რა ეთქვათ და მათქვეს, რომ ხოშტარია მებრძოლია, მას ებრძვიან და სწორედ ამით გააპრავეს ბრჭყალებში ეს ამბავი. თუმცა ელენე ხოშტარიას უნდა შევახსენოთ არქივი, რომელიც ძალიან კარგი რამეა და მაშინ, როდესაც ის სხვის ფულს, ტაშს, ბამბანერკებს და ასე შემდეგ ითვლიდა, თურმე აღმოჩნდა, რომ ამ დროს თავად რუსულ რუბლებს იღებდა. მაშინ, როდესაც გახელავდის დედა ბენზინს ისხავს თავზე, ეს კონკრეტული ადამიანები წავლენ და იქ იცეკვებენ, ეს არის საქართველოს სავიზიტო ბარათი? ამაში არის პრობლემა, თორემ ამორალური პიროვნება, თქვათ, ან თქვათ, ადამიანებს არ აინტერესებს გახელაძე, არ აინტერესებს ოკუპაცია, ფული ურჩევნია მოსკოვში, ტაში ურჩევნია, ბამბანერკა ურჩევნია, ეგეთი ადამიანები ყოველთვის არსებობენ. Ну, როგორც მოსაოდნელი იყო, სოცქსელში ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამ სკანდალმა და არაერთი მემი შეიქმნა. მოდი რამდენიმე ყველაზე საინტერესო მემებს გადავხედოთ, თუ რა გააკეთეს მომხმარებლებმა. ანუ ელენე ხოშტარია რუსულ რუბლზე, რა თქმა უნდა, ეს ძალიან პოპულარული იყო სხვათა შორის. აქ მას, ასე ვთქვათ, თავისი ყელსაბამი ზეტია გამოსახული, რა თქმა უნდა. Აქ სლოგანი არის, რომ რუსული ფულის დროა, ხო, გათამაშებულია მისი პარტიის დასახელებადი. კიდევ ერთი ნახოთ, ეს იახტა არის, როდესაც მემკვიდრეობი იახტა. როდესაც მემკვიდრეობი და მადლობა პაპაშემსო აქარენათ. ხო, აი ეს საინტერესო ფოტო არის დამონტაჟებული, პუტინი, გერგიევი და ელენე ხოშტარია. სხვა შორის ხოშტარია თავად თქვა, რომ მარინის თეატრიდან არის ეს ორონორარები გადმორიცხული. თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელია გერგიევი და გერგიევის რეპუტაცია კარგად ვიცით, ის პუტინის ახლო მეგობარია და ახლა მასთან უკვე უხერხულია ზოგიერთი, ასე ვთქვათ, ლიბერალი რუსისთვისაც კი თანამშრომლობა არტისტები უარს ამბობენ ეს თეატრში. ეს დაიწერა ამ თემაზე, რომელიც ელენე ხოშტარია გააკრიტიკეს, თუმცა იყო რამდენიმე სტატუსი, რომელიც იუმორისტულ ჟანრში იყვნენ და იყო და ელენე ხოშტარიას რუსულ რუბლებს თხოვდნენ სესხათი. პირთად ამას ეძღვნება ყველა ეს სტატუსი, რომელსაც ახლა მაყურებელი ტელეეკრანზე ხედავს. Რა თქმა უნდა, ეს რეაქცია გასაგებიც არის, ყოველთვის ესეთი სერიოზული გამოხმაურება არის ხოლმე სოციალურ და რაც თავარი ბევრი იყო იუმორისტული და ასე ვთქვათ სახალისო მემებიც და სტატუსებიც. კი ბატონო, და თავარი ამბავი აქ არის ის, რომ ფულს სუნი არ აქვს და ეს ტრენდი ნაც მოძრაობაში დანერგა ბანო მერაბიშვილმა და ეს ახსოვს ყველას და როგორც ჩანს ნაც მოძრაობის ყოფილი და მოქმედი წევრები ამ სლოგანით სარგებლობენ ხოლმე ძალიან ხშირად. ხანდახან საწყენია ხოლმე იმის გახსენებაც კი ნაც მოძრაობის წევრების რუსულ კავშირებთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს ისეთი დღეა, აუცილებლად უნდა გაგახსენოთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მათი პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე, ყველას კარგად ახსოვს მისი რუსული პასპორტი, რუსული კავშირები, რუსული პიარ სამსახურის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. კობანა ყოფია, რომელიც პარტიაში ამჟამად დიდ თანამდებობას იკავებს ასევე რუსული ბიზნესით, და ეს ბოლო კი რევაზ ჩომახიძეა, ამჟამად ყაზანში წყალბურთელებს ხსნის, თუმცა შარშან ნაც მოძრაობამ წარმოგვიდგა.
გამოვიდინა როგორც პარტიის ახალი სახე. საბოლოო ჯამში ერთადერთი რამ შეიძლება ითქვას, რომ ნაცმოძრაობის რუსული კავშირები იმდენად აშკარაა, რომ ისინი არ ფასადად იყენებენ პროევროპელობას და ერთიან რუსული მოძრაობა ყველაზე მეტად ამ პარტიას მოუხდებოდა. ესეც რებრენდინგის შესანიშნავი იდეა, მაც სხვა თემაზე გადავიდა. აბა თუ გამოისმო ვის გაახსენდა საქართველო? დავით არახამიას. ის ისევ ქართველია, ირკვევა რომ და ისევ გული შესტკივა, რომ ისი სამშობლო ამჯერად ძალიან ცუდად იქცევა, ამიტომ უნდა დაისაჯოს. არახამია ვაშინგტონში ის მარშალის ფონდის ღონისძიებაზე ამბობს, რომ რუსები აქტიურად იყენებენ ქართულ საფინანსო სისტემას, ქართულ კომპანიებს დასავლეთის სანქციების ასარიდებლად და იქვე შეერთებულ შტატებს ხოვს, რომ აი ამ უმსგავსობის წინააღმდეგ როგორმე რაიმე ზომები მიიღოს. რაც მთავარია, სტილი არის დაცული, არც ერთი ფაქტი, არც ერთი დასახელება ან კომპანიის, ან რაიმე კონკრეტული გადარიცხვის დოკუმენტი არახამიას არ წარმოუდგენია, ის ისევ დაუსაბუთებელი ბრალდებების ავტორია. სამაგიეროდ ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, რომ კატეგორიულად გამორიცხულია სანქცირებულმა პირმა საქართველოს საბანკო სისტემის გამოყენებით შეძლოს ფინანსური ოპერაციის განხორციელება, რადგან ჩვენი სისტემა არის გლობალური საფინანსო სისტემის ნაწილი და საერთაშორისო ნორმებს და სტანდარტებს შეესაბამება სრულად, ანუ ამ მხრივ სისტემა არის დაცული. და შესაბამისად გამორიცხულია რაიმე ის ბრალდება იყოს რეალობა, რასაც არახამია გვიყენებს ხოლმე. ფოთიშორის 24 ივნისის მოახლოებასთან ერთად მაგდა შიდა პოლიტიკური კონკურენცია ისე მძაფრდება, რომ მეტი რომ არ შეიძლება და აქციების რაოდენობა იზრდება არითმეტიკული პროგრესით. მაგალითად, თუ კი გუშინ წინ ვიცოდით, რომ ორი აქცია იყო, გუშინ უკვე ვიცოდით, რომ სამი იქნებოდა, დღეს ვიცით, რომ ოთხია და ასე შემდეგ. შეიძლება კიდე რამე დაემატოს ჩვენი ეთერის მსვლელობისას. არ არის ნამდვილად გამორიცხული ეს ამბავი. პრეზიდენტის მოწოდებით დღეს რიყეზე პირველი აქცია გამართა, სადაც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, თავად პრეზიდენტი და მოქალაქეები შეიკრიბნენ. 20-ში ნაციონალური მოძრაობა მართავს აქციას, ეს უკვე დაანონსებულია, ხოლო რაც შეეხება გირჩმა გადაწყვიტა, რომ არც ერთი და არც მეორე 18-ში ჩანიშნა და დღეს კიდევ ერთი აქცია დაანონსდა ამჯერად ოზურგეთში და ეს 19 ივნისს იქნება. მოკლედ 20-მდე ადგილები დაკავებულია, ვისაც სურს 20-დან 24-მდე კიდევ არის საშუალება. არის საშუალება რომ ჩავეწეროთ.